კრისტიანდემოკრატიულ მამოძრაობამ კახეთის გზატკეცილთან მდებარე სტადიონზე ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები შეკრიბა. კრისტიანდემოკრატ ლევან ვეფხვაძის განცხადებით შეხვედრა სტადიონზე იმის საჩვენებლად გამართეს, თუ როგორ ცუდ მდგომარეობაშია ხელისუფლების მიერ გახსნილი სპორტული მოედნები. პარტიის წარმომადგენლებმა სტადიონზე ფოტოგამოფენა მოაწყვეს, სადაც სხვადასხვა რაიონში არსებული 30-ზე მეტი სტადიონის მდგომარეობა იყო ასახული. ვეფხვაძის განცხადებით, ვიდრე სპორტული მოედნები და სკვერები ასეთ სავალალო მდგომარეობაში იქნება, ხელისუფლებას ახალგაზრდა თაობის განათლებაზე და უკეთეს მომავალზე საუბრის უფლება არ აქვს. ეს ხელისუფლების დამოკიდებულება ძალიან კარგად ჩანს. ეს იყო ნაუცფათები ტენდენცია სტადიონების შენებლობების, რომელიც ყველა დაიშალა, დაინგრა. ფიზიკური წრეები, თუ კი რამე არსებობდა სპორტული წრეები, თქვენი წრო ყველაფერი მუნიციპალიტეტმა მოიშორა და გადავიდა ჩვენი მოსახლეობის გადასახდელია ეს ყველაფერი. ამიტომ მისახედია ეს მიმართულება, იმისაც რომ ჩვენი შვილების ფიზიკური მდგომარეობა, მათი სულიერი მდგომარეობა, მათი შინაგანი მდგომარეობა, ეს ყველაფერი ხვალინდელი დღის, ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღის საფუძველი და გარანტია გახდეს.